საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ქრთამის აღების ფაქტზე თბილისის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის მესამე განყოფილების უფროსი დააკავა. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა ერთ-ერთ მოქალაქეს მისი მეურვეობის ქვეშ მყოფი ავადმყოფის ფსიქიატრიული საავადმყოფო სტაციონარში ერთი წლით მოთავსების სანაცვლოდ ქრთამის სახით გამოართვა 1000 ლარი. გარდა ამისა, დაკავებულმა იმავე მოქალაქეს გამოართვა მისი მეურვეობის ქვეშ მყოფი ავადმყოფის საპენსიო ბარათი, რადგან შემდგომში ყოველთვიურად დაუფლებოდა ბარათზე დარიცხულ საპენსიო თანხას 100 ლარის ოდენობით. Ფაქტზე გამოძიება გრძელდება სისხლის სამართლის კოდექსის 338 მუხლის პირველი ნაწილით, რაც 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Კორუფციის ფაქტი აღკვეთა სამედიცინო სფეროში, კერძოდ ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის მენეჯმენტის ერთ-ერთმა წევრმა მოქალაქეს გამოართვა ქრთამის სახით 1000 ლარი, რის სანაცვლოდაც მას დაპირდა, რომ მის დაქვემდებარებაში მყოფ პაციენტს სტაციონარში მოათავსებდა ერთი წლის განმავლობაში. გარდა ამისა, ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის წარმომადგენელმა მოითხოვა პაციენტის საპენსიო ბარათი, რათა შემდგომში დაუფლებოდა მასზე დარიცხულ 100 ლარს ყოველთვიურად. აღნიშნული დანაშაული ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 6-დან 9 წლამდე ვადით.